გამარჯობა. რამოდენიმე კითხვას დაგისვამ, თუ სწორად მიპასუხებ, ლუდს გაჩუქებ, რომელიც მაგრად გაგისვამ. კი ბატონო. ვინ იყო არგენტინის მთავარი ფეხბურთელი, რომელმაც მოიგო მსოფლიო ჩემპიონატი 2022 წელს? მესი. ლიონელ მესი, კი ბატონო. რამდენი სხვადასხვა სახეობის სასმელები გვაქვს ალკორიუმში? დაახლოებით 600. კი ბატონო, სწორედ 591 600-მდე. წელს არის ისტორიაში ყველაზე დიდი მსოფლიო ჩემპიონატი. რამდენი გუნდი მონაწილეობს თუ იცით? არა. 32. რავი, 50-მდე. 48 საკმაოდ ზუსტი პასუხი არის და გეტყვით რომ თუ გააკეთებთ 50 ლარს ზევით შენაძენს და დაარეგისტრირებთ თქვენ საყვარელ გუნდს, მიიღებთ ავტომატურად 10%-იან ფასდაკლებას. ხოლო თუ თქვენი გუნდი ფინალში გავიდა, მიიღებთ 20%-იან ფასდაკლებას ნებისმიერ პროდუქტზე, მათ შორის ფასდაკლებულზე. ჩვენ ფასდაკლებები. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, ეს საჩუქარი თქვენ. გაიხადეთ.